საქსატის მონაცემებით იმპორტის ფასების ინდექსი წინათვესთან შედარებით შემცირდა 1.1%-ით, ხოლო წინათრის შესაბამისთვესთან შედარებით სახეზე გვაქვს ინდექსის 0.5%-იანი კლება. წინათრის შესაბამისთვესთან შედარებით ფასები 20.4%-ით შემცირდა სამთომობოებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქციის ჯგუფზე. დამუშავებელი მრეწველობის პროდუქციაზე ფასები 3.2%-იანი ზრდა ფიქსირდება, ხოლო ელექტროენერგიის, აირის, ორთქლისა და კონდიცირებული ჰაერის ჯგუფზე ფასების 48%-იანი შემცირებაა. შეხება წყალმომარაგების, კანალიზაციის, ნარჩენების მართვით და რეკულტივირებით მომსახურების ჯგუფს. სახეზე გვაქვს ფასების 11%-იანი კრება. მესამე კვარტალში ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი და ბიზნესის მოლოდინები გაუმჯობესდა. ამის შესახებ ბიზნეს ასოციაციის მიერ გამოქვეყნებულ BEG ინდექსის კვლევაში აღნიშნული. ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი მეორე კვარტლის მაჩვენებელთან შედარებით 19.3 ქულით გაუმჯობესდა და 48.8 ქულა შეადგინა. კლიურად მცირედი კლება. ინდექსის მიხედვით ბიზნესის მომდევნო 6 თვის მოლოდინის შეფასება გაუმჯობესებულია ყველა სექტორში. რაც შეეხება წლიურ მონაცემებს 2024 წლის მესამე კვარტალში, 2023 წლის მესამე კვარტალთან შედარებით ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი გაუარესებულია ყველა სექტორში, გარდა მომსახურების სექტორისა. ინდექსის მიხედვით ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი მშენებლობის სექტორში გაუარესდა 13 ქულით, ვაჭრობის სექტორში 13 ქულით, მრეწველობის სექტორში 7 ქულით. რაც შეეხება მომსახურების სექტორს, ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი გაუმჯობესებულია 7 ქულით. უძრავი ქონების ბაზარზე ბინების გაყიდვები მცირდება. შენელებულ მოთხოვნას კერძო სექტორის წარმომადგენლები რამდენიმე ფაქტორით ხსნიან, მათ შორის მთავარი წინა საარჩევნო პერიოდია. მომხმარებელი ფრთხილობს და მიმდინარე პროცესებს აკვირდება. დეველოპერული ბიზნესი კი გაყიდვების სტიმულირებას ფასების შემცირებით ცდილობს, თუმცა გაძვირებული სამშენებლო მასალის ფონზე ამის რესურსი ნაკლებადაა. ფადია, რომ საკმაოდ რთული პერიოდი არის, რადგან საარჩევნო წელია და ეს ალბათ ყველასთვის ცხადი და გასაგები ფაქტორი არის, რაც ამცირებს მეტწილად გაყიდვებზე ტრანზაქციები ამ პერიოდში. როგორც წესი ბუნებრივია, იკლებს ხოლმე. დეველოპერებმა ფასი რომ დააკლონ, ამისთვის უნდა ქონდეთ შესაბამისი ლიფტი, რაც საკმაოდ რთული არის და როგორც ჩვენ ინფორმაციას ვთქვობთ, ეს ძალიან მცირე არის ამის საშუალება. დარწმუნებული ვარ, რომ ბაზარზე არიან დეველოპერები, რომლებიც სწორედ ფასებზე მოახდენენ გავლენას და შეცვლიან და სავარაუდოდ ალბათ უფრო შეამცირებენ. ასევე არის სხვადასხვა სტიმულირების მეთოდები, შეიძლება რაღაც განსაკუთრებული საჩუქრები ან სხვადასხვა აქტივობები გამოიყენონ იმისთვის, რომ უძრავი ქონების ბაზარი ოდნავ მაინც უფრო გააქტიურდეს. გალტენტაგარჩი უძრავი ქონების ბაზრის შენელების ტენდენციებზე ჯერ კიდევ გაზაფხულიდან მიუთითებენ, თუმცა ბაზარი ზაფხულში შედარებით გააქტიურდა. საინვესტიციო ბანკშიც შენელებული მოთხოვნის მთავარ გამომწვევ ფაქტორად საარჩევნო პერიოდს ასახელებენ, თუმცა ამბობენ, რომ ფასების შემცირების წინაპირობას ჯერ ვერ ხედავენ. პირველ რიგში ეს არის წინა საარჩევნო პერიოდის, რა თქმა უნდა, რაც აიწოს იმას, რომ მყიდველები და ინვესტორებისგან გადავადება მოხდება ბინის შეძენის გადაწყვეტილებებს და ისინი ელოდებიან იმას, თუ რა სიტუაცია დაისადგურა ქვეყანაში, რა და ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღო. არამხოლოდ მოთხოვნის ნაწილში, ასევე შემიძლია ვთქვა, რომ მიწოდების ნაწილში საკმაოდ მსგავს სურათი გვაქვს, რადგან დეველოპერებიც ელოდებიან მოვლენების განვითარებას იმისთვის, რომ აიღონ სამომავლოდ მშენებლობის ნებართვები და აი ბოლოს ამ თვეში წლიურად სამივე თვეში გადაბმულად ჰქონდა წლიური კლება, აი ბოლოს ამ თვეს ივნის, ივლისსა და აგვისტოს თუ ავიღებ და წინა წლის იმავე სამ თვეს შევადარებ, დაახლოებით 40-42%-იანი კლება არის გაცემული ნებართვების საცხოვრებელ ფართობზე. უძრავი ქონების ყიდვას მომხმარებლები კი არ ჩქარობენ, მაგრამ როგორც უძრავი ქონების კომპანია Noble Real Estate-ის თანადამფუძნებელი ამბობს, მზარდია მოთხოვნა იჯარაზე, განსაკუთრებით კომერციული ტიპის ფართებზე. მისი შეფასებით ბიზნეს ცენტრებში საოფისე სივრცეების დაქირავებაზე რიგებია. რაც შეეხება იჯარების ნაწილს, ამ კუთხით პირიქით გაზდილიც არის, ცხადია საზაფხულო პერიოდი დამთავრდა, რასაც აქტიურად მოყვება ხოლმე იჯარები, რადგან ჩამოდიან თანამშრომლები სხვადასხვა კომპანიებიდან, ცხადია იზრდება მოთხოვნა უძრავ ქონებაზე, ამიტომ როტაციების პერიოდიც ემთხვევა და ეს კიდევ უფრო ხდის მარკეტს ამ კუთხით აქტიურ. დაკვეთა არის, რომ მეტი ბიზნეს ცენტრი იყოს ქვეყანაში, მეტი კომერციული უძრავი ქონება გამოჩნდეს და იცი და არავისთვის საიდუმლო არ არის ცხადია, რომ პირიქით რიგები არსებობს და ბიზნეს ცენტრებში ელოდებიან, რომ გათავისუფლდება მათთვის საჭირო სივრცეები. უძრავი ქონების ბაზარზე მოთხოვნა შენელებული სავარაუდოდ წლის ბოლომდე იქნება, ამბობენ კერძო სექტორის წარმომადგენლები. უძრავი ქონების სააგენტოების შეფასებით გაყიდვების სტიმულირებისთვის დეველოპერებს მომხმარებლისთვის სავარაუდოდ სხვადასხვა აქციებისა და ფასდაკლებების შეთავაზება მოუწევთ იმისთვის, რომ ბაზარი გააქტიურდეს.
ის გარემოული ფაქტორები, რომელიც საერთაშორისო დაბეგვრის მიმართულებით, ასევე საქართველოში არსებული საგადასახადო რეჟიმთან მიმართებაში არის სრულად თანხვედრაშია და მოლოდინი უკვე რომ ესეთი დაინტერესება იქნება. შესაძლებელია ძალიან კარგი შესაძლებლობა იყოს ქვეყანამ გამოიყენოს ინვესტიციების მოზრდისთვის. ფინანსთა მინისტრის ეს კომენტარი 2024 წლის 25 აპრილით თარიღდება. მაშინ ლაშა ხუციშვილი ქართული ოცნების სხვა მინისტრებთან და დეპუტატებთან ერთად დარწმუნებული იყო, რომ ოფშორების კანონი ქვეყანაში ინვესტიციებს მოიზიდავდა. მართველი გუნდის მიერ ორ დღეში მიღებული კანონისა და პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის შემდეგ გამოქმედებულმა კანონმა შედეგი ჯერ ვერ დადო. ხუციშვილის მოადგილე ამბობს, რომ ოფშორებიდან აქტივები ჯერ არავის გადმოუტანია. თავიდანვე იყო გაცხადებული, რომ ამას ერთთვიანი და ორთვიანი პროცესი არ ეყოფოდა, საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია, ამიტომ იყო გარკვეული ვადები აღებული ამ ნაწილში. ამას ალბათ პირველი ნიშნები უნდა იყოს 25 წლის მეორე ნახევრიდან, ესე უცბად კომპანიები აქტივების დაგმოტანას ვერ მოახერხებს. მოლაპარაკება არ ჭირდება, ამას ამ ჭირდება კანონით გაწერილი პროცედურების აღსრულება, რომელიც კომპანიებს გააკეთებს შესაძლებლობის პროცედურებს, ის გადმოვა, ანუ ამას ვინმეს თანხმობა და ვინმეს მოლაპარაკება ნამდვილად არ ჭირდება. ის რომ კონკრეტული აქტივის გადმოტანას დრო სჭირდება, ამას იურისტებიც ადასტურებენ. თუმცა იმასაც ამბობენ, რომ დროის ხანგრძლივობა აქტივის სახეობაზეა დამოკიდებული. ახლა საქმე არა ბიუროკრატიასთან, არამედ ბიზნესმენების მხრიდან ინტერესის არარსებობასთან გვაქვს. როგორც საკონსულტაციო კომპანია კრესტონ ჯორჯიაში აღნიშნავენ, ოფშორულ ზონებში რეგისტრირებული კომპანიების მხრიდან ინტერესი ფაქტობრივად არ არის. იურიდიულ კომპანიას მხოლოდ ორი პირი დაუკავშირდა. ერთ შემთხვევაში იყო რაღაცა ეს ზოგადი კითხვა, რაღაც ზოგადი გაცნობით ხაზე, მეორე შემთხვევაში რაღაცა ნუ ინტერესი ჰქონდა კომპანიას, მაგრამ როგორც შტაბეშტილება დაგვრჩა, ანუ არ ქონდა ამას ცვლილება. აქ არის სირთულეები, რომ ყველა აქტივის გადმოტანაზეა საუბარი და ყველა აქტივის თუ ქარხანაზეა მაგალითად საუბარი, ხო? ყველა აქტივის გადმოტანა შეიძლება მართლაც დიდი დრო დასჭირდეს, ან გადმოტანის პროცესის დასრულებას გულისხმობ, ხო? იმიტომ რომ ესე მარტივი არ არის, ანუ მანდარი კიდე სხვა სირთულეები თვითონ კანონდებლობის გამოყენებაშიც არის პრობლემა, იმიტომ რომ ყველა აქტივი რა არის, არ წერია როგორ რა პროცედურით უნდა დადგინდეს ყველა აქტივი, რომ ამის გადმოტანა მერე მოხდეს უსაფრთხოდ და დაუბეგრავად, ეს არ წერია. ოფშორული კომპანიების მიერ აქტივების ქართულ კომპანიაზე გადაფორმებისას აქტივის მიმღები კომპანია დაბეგვრის ვალდებულებისაგან თავისუფლდება, თუ ოპერაცია 2028 წლის 1 იანვრამდე შესრულდება. ხოლო 2030 წლის 1 იანვრამდე ოპერაციაში ჩართული საწარმო ოფშორული კომპანიისგან ფიზიკური აქტივის საქართველოში მიღებისას იმპორტის გადასახადისაგან გათავისუფლდება. ის რომ კანონმა მიზანს ჯერჯერობით ვერ მიაღწია, დასკვნების გაკეთების საშუალებას აძლევს ექსპერტების ნაწილს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ოფშორ ების კანონი პოლიტიკური მიზნებისთვის არის მიღებული. ის ფაქტი, რომ ჯერჯერობით ეს კანონი არავის არ გამოუყენებია, ასე ვთქვათ, ნიშნავს, რომ ეს არ არის რაღაც სტრატეგიის ნაწილი, იმიტომ რომ სტრატეგიის ნაწილი რო იყოს, მას თან უნდა მოხდებოდეს გარკვეული კომუნიკაცია სხვადასხვა კომპანიებთან, პირებთან, ასე შემდეგ, რომ მოიზიდო, ვთქვათ, კონკრეტული ინვესტიციები ქვეყანაში. ხო, ესეთი კამპანიის შესახებ ჩვენ არაფერი არ ვიცით. და შესაბამისად ნიშნავს, რომ ეს არის კანონდებლობა მიღებული, რომელიც დიდი ალბათობით რაღაც კონკრეტულ ინტერესებს მომსახურება, როცა ეს საკითხი დადგება. კანონპროექტის წარდგენისას გამოითქვა ეჭვები, რომ კანონი მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილზე იყო მორგებული. ოპოზიციაში პოზიცია უცვლელია. მათ მიაჩნიათ, რომ კანონი ოცნების საპატიო თავმჯდომარის გამო დაწერეს, რომელიც ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გამო სანქციების მოლოდინშია. როგორც გვახსოვს, ეს კანონი მიიღეს გენეზის რეკორდში შესატანო ვადებში ორ დღეში, ჩუმად შემოაპარეს. მაშინ ივანიშვილი ფიქრობდა, რომ სასწრაფოდ ამოქმედებოდა მის წინააღმდეგ სანქციები და ამიტომ ჩქარობდნენ. ეხლა ამ არჩევნებამდე, როგორც ხედავთ, მასზე ჯერჯერობით პერსონალური სანქცია არ არის გამოწერილი, შეიძლება ასე თქვა და თანაც ჩაწერეს, რომ ეს კანონი მოქმედებს 2024-დან 2028 წლამდე. და ის დააკვირდება, რომ ოფშორში წარმოიქმნება პრობლემა, იქიდან გადმოიტანს თავის ქონებას და თავის აქტივებს საქართველოში და თანაც ძალიან დიდი დროის ინტერვალი აქვს და მას შეუძლია დაკვირვება და მაგალითად მოულოდნელად რომ დაასანქციონ, ერთ დღეში შესაძლებელია რაღაც გადმოაფორმოს და აქეთ გადმოიტანოს. ყველაფერი ეს არის ბიზნეს ივანიშვილზე მორგებული. ოპოზიციაში არც იმას გამორიცხავენ, რომ ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ აქტივების კონკრეტული ნაწილი ოფშორებიდან უკვე გადმოიტანა და ფაქტს ფინანსთა სამინისტრო მალავს. BMG-მ ფინანსთა სამინისტროს დამატებით კითხა: გადმოიტანა თუ არა ვინმე აქტივები ოფშორებიდან საქართველოში და თუ კი ვინ? უცხებისგან პასუხი ჯერ არ არის.
Ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ქრივიშვილი აცხადებს, რომ ვაზიანის აეროპორტის დაგეგმარებაში მონაწილეობისთვის მსოფლიოში წამყვანი საერთაშორისო კომპანიების მხრიდან დიდი ინტერესია. ქრივიშვილის განცხადებით, უახლოეს მომავალში მთავრობა საერთაშორისო ტენდერს გამოაცხადებს, რომლის ფარგლებში აეროპორტის გენერალური გეგმის პროექტი შეიზღუდეს. მისივე თქმით, საერთაშორისო აეროპორტი 20 მილიონამდე მგზავრთნაკადზე იქნება გათვლილი. ცნობისთვის, მთავრობის გეგმით ვაზიანის ახალი აეროპორტი ყოფილი სამხედრო აეროპორტის ტერიტორიაზე აშენდება და ის 500 ჰექტარის არეალს დაიკავებს. Ჩვენ უახლოს მომავალში გამოვაცხადებთ ტენდერს, საერთაშორისო ტენდერს, რომლის ფარგლებში შევისყიდით აეროპორტის გენერალური გეგმის პროექტს. ძალიან სასიხარულოა ის და შემიძლია ვთქვა, რომ პირველადად გამოკვეთილია ძალიან დიდი ინტერესი საერთაშორისო, ვიტყოდი, მსოფლიოში წამყვანი კომპანიების მხრიდან, რომელთაც აქვთ ინტერესი, რომ ჩაერთონ ვაზიანის პროექტის დაგეგმარებაში და ჩვენ რა თქმა უნდა არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ამ პროექტში ჩართული ყველა მსოფლიოში წამყვანი საავიაციო და არასაავიაციო კომპანიები, რომელთან ერთადაც დავგეგმავთ ისეთ აეროპორტს, რომელიც იქნება არამხოლოდ რეგიონში, არამედ მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ გავაძლიერებთ ჩვენი ქვეყნის ტრანზიტულ ლოჯისტიკური ფუნქციის როლს. საქართველოში სავალუტო ფონდის მუდმივი წარმომადგენლის ენდრიუ ჯუერის განცხადებით, კომერციული ბანკების საერთაშორისო სანქციების აღსრულებასთან მიმართებით იურიდიულ გაურკვევლობაში არ უნდა იმყოფებოდნენ. ამის შესახებ ჯუელმა BMG-ს კითხვის საპასუხოდ განაცხადა, რომელიც სანქციების აღსრულების საგამონაკლისო წესს უკავშირდება. ენდრიუ ჯუერი აღნიშნავს, რომ სავალუტო ფონდის პრეროგატივას არ წარმოადგენს მისი წევრი ქვეყნებისთვის საერთაშორისო სანქციების შესრულების რეკომენდაცია. საქართველოს საფინანსო სისტემაზე შეიძლება აისახოს ის იმ შემთხვევაში, თუკი ბანკები სანქციების მოთხოვნებს არ დაიცავენ. ამხრივ IMF-ი საქართველოს ასეთი რისკის თავიდან არიდებას ურჩევს. ამისთვის კი ენდრიუ ჯუელის შეფასებით აუცილებელია არსებობდეს მკაფიო წესები, რათა ბანკები იურიდიულ გაურკვევლობაში არ აღმოჩნდნენ. ცნობისთვის 16 სექტემბერს ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინამ საქართველოს 4 მოქალაქე დაასანქცირა. საქართველოში ევროკავშირის ელჩი პაველ ჰერშინსკი ვითარების გაუარესების შემთხვევაში საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის დროებით შეჩერებას არ გამორიცხავს. ელჩის განმარტებით, როგორც რამდენიმე თვის წინ ითქვა, შესაძლო ინსტრუმენტებად ყველა ვარიანტი განიხილება. მან იმედი გამოთქვა, რომ საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჩატარდება და აღნიშნა, რომ ვითარების გაუარესების შემთხვევაში ერთ-ერთი ინსტრუმენტი შესაძლოა სწორედ უვიზო რეჟიმის შეჩერება იყოს. შეშფოთებულები ვართ, რომ რეფორმების შესრულების ნაცვლად, რომლებიც საქართველოს ევროკავშირთან დაახლოებს, სამწუხაროდ ბოლო თვეებში მოხდა რამდენიმე მოვლენა, რომელიც ზრდის მანძილს საქართველოსა და ევროკავშირ შორის. ჩვენ ეს ევროკავშირის შიგნით განვიხილეთ, ჩვენმა წევრებმა განიხილეს და ჩვენ ხმამაღლა და მკაფიოდ ვთქვით რამდენიმე თვის წინ, რომ განიხილება ყველა ვარიანტი, მათ შორის საქართველოსთან უვიზო რეჟიმის დროებითი შეჩერება განვითარებული მოვლენების საფუძველზე. თვალს ვადევნებთ განვითარებულ მოვლენებს, გულწრფელად ვიმედოვნებთ, რომ საარჩევნო კამპანია იქნება მშვიდობიანი, რომ არ იქნება ძალადობა, არჩევნები იქნება თავისუფალი და სამართლიანი. ეს არის ჩვენთვის მოვლენების სასურველი განვითარება, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ კი ვითარება გაუარესდება, რა თქმა უნდა შეგვიძლია ჩვენი ინსტრუმენტების სხვადასხვა ელემენტის გამოყენება და უვიზო რეჟიმის დროებითი შეჩერება ერთ-ერთი მათგანია. პროგრედიტ ბანკს აქვს სურვილი ბაზარზე მესამე მოთამაშე გახდეს. ამის შესახებ გერმანული ჰოლდინგის მართვის ქვეშ მყოფი კომერციული ბანკის ხელმძღვანელმა თქვა, რომ ქვეყანაში სამართლიანი კონკურენტული გარემოს პირობებში ბანკის განვითარების 5-წლიანი გეგმა სწორედ მესამე მოთამაშე ჩამოყალიბებას ითვალისწინებს, რაც ევროპული ღირებულებებითა და პრინციპებით მოხდება. ბანკის ხელმძღვანელი ამბობს, რომ დღემდე ბანკი კერძო სექტორის დაკრედიტებაში აქტიურობდა, თუმცა უკვე ახლა საცალო მიმართულებითაც გეგმავს განვითარებას. პროგრედიტ ბანკს 15 წლის განმავლობაში ბიზნესის ეკოლოგიური და მდგრადი განვითარების მიმართულებით 50 მილიონი ლარის ინვესტიცია აქვს განხორციელებული. ალექს მატუას თქმით, ეკო დაფინანსება მთლიანი დაფინანსების დაახლოებით 10%-ია. ეკო მიმართულება, რასაც ვეძახით და მდგრადი განვითარება, ალბათ აქაც პირველები ვიყავით, ოდესაც თქვით, რომ ამას ვაქცევთ ჩვენ ყველაზე დიდ ყურადღებას და ეს იყო დაახლოებით 15 წლის წინ, ოდესაც დავიწყეთ და ფაქტურად ბაზარი ამისთვის მზად არ იყო და ჩვენ გავიტანეთ ამის, ხო? ამ დღემდე გაცემული ვართ მხოლოდ ეკო მიმართულებაში დაახლოებით 750 მილიონი ლარის ინვესტიცია. რაც საქართველოს ბაზრისთვის დამეთანხმებით საკმაოდ დიდი თანხა, ხო? 2400-2500 წესი გაიცა მხოლოდ ამ მიმართულებით, რასაც ვქვია მწვანე დაფინანსება, ეკო დაფინანსება. ამან რა თქმა უნდა ხელი შეუწყო და დღესაც თუ დააგვირდები ბაზარზე უკვე ჩვეულებრივი მოვლენა არის საბანკო სექტორიც უკვე რეაგირებს და რა თქმა უნდა აქ
ჩვენ როლსაც ხედავთ აქამდე რომ მოვიდით და მომავალში ამ კუთხით კონკურენცია თუ გაიზრდება კიდევ უკეთესია გარემოსთვის და ქვეყნისთვის. გერმანული ბანკი საქართველოს ბაზარზე 25 წელს ითვლის სამომავლო ამბიციურ გეგმებთან ერთად. პროგრესივ ბანკის გენერალური დირექტორი აცხადებს, რომ ინვესტორებს საქართველოში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ. მე როგორც მენეჯერი წარმატებას ვერ ვხედავ ევროპული ღირებულებებისა და პრინციპების გარეშე, აცხადებს ალექს მატუა. არის პერიოდები, როდესაც ჩვენი ინვესტორები კითხვებს სვამენ. ზოგჯერ ძალიან კრიტიკულ კითხვებს გარემოსთან მიმართებაში, სამართლიან კონკურენციასთან მიმართებაში და ასე შემდეგ. კითხვები არის, როდესაც მნიშვნელოვანი ტურბულენტობა არის ქვეყანაში, იგივე აქციები, იგივე დაპირისპირებები რაც არის, ხო? არის კითხვები, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ ვცემთ პასუხს. ზოგჯერ ეს პასუხი დამაკმაყოფილებელია, ზოგჯერ არც ისე. ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ საქმით და ბიზნესურად დავამტკიცოთ, რომ კიდე შესაძლებელია, თუ კიდე უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება საქართველოს. საუკეთესო წლიური ანგარიშის და გამჭვირვალობის ჯილდოზე ბარტა 2020-ზე განაცხადების მიღება დაიწყო და კომპანიებისთვის განაცხადების წარდგენის ბოლოვა და 31 ოქტომბერია. წელს კონკურს ახალი ნომინაციები ემატება, მათ შორისაა საუკეთესო დებიუტანტი კომპანიის ნომინაცია. როგორც კონკურსის ორგანიზატორები აცხადებენ, მიმდინარე წელს ბარტაზე ბევრმა ახალმა კომპანიამ გამოთქვა მონაწილეობის ინტერესი. ამასთან წლევანდელი დაჯილდოება გამორჩეული იქნება იმითაც, რომ კომპანიის თითოეული კატეგორიისთვის მდგრადობის ანგარიშგების თითო ნომინაცია დაემატება. წელს უკვე მეორედ ბარტას კონკურსი ღია პირველი კატეგორიის კომპანიებისთვის და ჯგუფებისთვის, ასევე ყველა კომპანიისთვის, რომელიც საზოგადოებრივი დაინტერესების პირია. საუკეთესო წლიური ანგარიშის და გამჭვირვალობის ჯილდოს რიგით მე-6 დაჯილდოების ცერემონია 13 დეკემბერს გაიმართება. ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ჩვენი კონკურსის გაახლებას და საერთაშორისო ტრენდების გათვალისწინებას. გადავწყვეტეთ, რომ უფრო მეტი მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ მდგრადობას და ყველა კატეგორიაში თითო ნომინაცია იქნება. ერთი იქნება მსხვილი ფინანსური კომპანიებისთვის, ერთი იქნება მსხვილი არაფინანსური და საშუალო და მცირე კომპანიებისთვის. ანუ ყველა ტიპის კომპანიას ექნება შესაძლებლობა მიიღოს ეს პრიზი. რაც შეეხება საუკეთესო დებიუტანტ კომპანიას, ეს ნომინაცია ჩვენ დავამატეთ, რომ წავახალისოთ ის ახალბედა კომპანიები, რომლებსაც ჯერ გამოცდილება არ აქვთ ბარტაში მონაწილეობის და პირველად შემოიტანენ განაცხადებს. უფრო მეტი სტიმული იმედია ამით ექნებათ. კომუნიკაციების კომისია მეხუთე თაობის მობილური ინტერნეტის 5G-ს და სანერგად აუქციონი გამოაცხადა. აუქციონში საწყისი ფასი კომბინირებული ლოტისთვის 37 მილიონ 200 000 ლარს შეადგენს და ის სხვადასხვა სიხშირეს აერთიანებს. ლიცენზიის მაძიებელს აქვს არჩევის შესაძლებლობა შეიძინოს ლოტი მობილური ვირტუალური ქსელის ოპერატორის საბითმო დაშვების ვალდებულებით ან აღნიშნული ვალდებულების გარეშე. თუკი კომპანიები 5G ტექნოლოგიის და სანერგად განკუთვნილ ორივე კომბინირებულ ლოტზე MVNO-ს დაშვების ვალდებულებას აირჩევენ, რადიოსიხშირული რესურსების სარგებლობის საწყის საფასურზე 20% ტიან ფასდაკლებას მიიღებენ. აუქციონში მონაწილეობის მიღების მსურველ კომპანიებს დოკუმენტაციის წარდგენა კომუნიკაციების კომისიაში 23 სექტემბრიდან 7 ოქტომბრის ჩათვლით შეუძლიათ. ცნობისთვის 5G ქსელის დასანერგად აუქციონი კომისიამ უკვე მეორედ გამოაცხადა. გასულ წელს მასში მონაწილეობა მხოლოდ Selfie Mobile-მა მიიღო. სახელმწიფოს მიერ წყალტუბოში სანატორიუმის სავანის შესყიდვით არავინ დაინტერესდა. ელექტრონული აუქციონი არ შედგა. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო ქონება პრივატიზებისთვის ელექტრონულ აუქციონზე 22 აგვისტოს გამოიტანა და ის დღეს დასრულდა. უნდა აღინიშნოს, რომ ეს სანატორიუმ სავანეს გაყიდვის პირველი მცდელობა არ არის. ქონება ქონების სააგენტო ეკონომიკის სამინისტროს მიერ 2022 წელს დაანონსებული წყალტუბოს ახალი სიცოცხლის პროექტის ფარგლებში სხვა 13 სანატორიუმთან ერთად პირველად 2022 წლის ივლისში გამოიტანა, თუმცა ამ კონკრეტული ქონების გაყიდვის ორი მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. ქონების ეროვნულმა სააგენტომ სანატორიუმი ვერც ამჯერად გაყიდა. პირობიანი აუქციონის მიხედვით ქონება 15091 კვადრატული მეტრის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთს და მასზე განთავსებული ნომერი 1, ნომერი 5 შენობა ნაგებობებს მოიცავს. საინვესტიციო ვალდებულება კი განსაზღვრული იყო, რომ შემძენს 100 ნომრიანი სასტუმროს ინფრასტრუქტურა ხელშეკრულების გაფორმებიდან 5 წლის ვადაში უნდა მოეწყო, რომელიც საკონფერენციო დარბაზებს, რესტორანს, რესტორნებს უნდა აერთიანებდეს. ამისთვის კი მინიმუმ 6.370.200 ლარის ინვესტიცია უნდა ჩაედო. სადისტრიბუციო ბიზნესი პარკირების გაზრდილ ჯარიმებზე ჩივის. რიტეილ თუ ჰორეკა სექტორის პროდუქციით მომარაგება ზოგიერთ სადისტრიბუციო კომპანიას რამდენიმე ათეული ათასი ლარის ჯარიმის ხარჯზე უწევს. იმის გამო, რომ ქალაქში სადისტრიბუციო მანქანებისთვის გამოყოფილი ძალიან ცოტა ადგილია, უმეტესად მათ ტროტუარებზე ან ბასლაინებში გაჩერება უწევთ. როგორც დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს, სადისტრიბუციო მანქანებს აჯარიმებს როგორც საპატრულო პოლიცია, ისე ქალაქის მუნიციპალური ვიდეოკამერა. შედეგად, ზოგიერთ
ზოგიერთი კომპანიის შემთხვევაში თვეში პარკირების ჯარიმა 10-დან 15000 ლარამდე აღწევს. ის თუ რამდენად მძიმე თვეთა შეიძლება აწყობოდეს ბიზნესი ეს განსაკუთრებით შეეწყო, როდესაც გახდა 10 ლარიანის მაგივრად 50 ლარი ადმინისტრაციული საფრთხე. ეს ჯარიმათა ოდენობა გარდა იმისა, რომ გაიზარდა ადმინისტრაციული საფრთხე, გაიზარდა მათ გამოწერის ინტენსივობა. და რიგ შემთხვევაში ყოფილა, როდესაც კომპანიებს 10000 15000 შეეძლებოდა თვის ჭრილში მოუვიდეთ ჯარიმა. შესაბამისად იძულებული არის ის ადგილობრივი წარმოებელი და დისტრიბუცია კომპანიას ყველაფერი ასახოს ფასში. პარკირების ჯარიმების გამოჩივის პური სადისტრიბუციო ბიზნესიც. საპარკინგი ადგილების არარსებობის პირობებში ქვეყნის ორ ყველაზე მსხვილ პურის მწარმოებელ კომპანიას თვეში 20000 ლარზე მეტი ჯარიმა დაუგროვდა. როგორც პურის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, ბიზნესი იძულებულია გაზრდილი ხარჯები პურის ფასში ასახონ. ამ საკითხის მოგვარება მე მგონია ახლა აი სადისტრიბუციო მანქანებზე ჯარიმების წერით ვერ მოგვარდება. და პრობლემა მართლაც არის ახლა. აი მაგალითად იფქლი დიღომი გვაქვს ასეთი წარმოება, დაახლოებით 23000 ლარი ჯარიმა ერთ თვეში დაწერილი. ნუ საშინელებაა, იმიტომ რომ ეს ხო პროდუქციის თვითღირებულებას ბოლოს დააწყება და ასევე იფქლი გლდანი მაგალითად ისიც დიდი წარმოება, იქ კიდე უფრო მეტია 25000-ის ჯარიმების რაოდენობა. ეხლა ეს ადამიანები ნამდვილად იქ დისტრიბუტორებიც ძალიან დიდი უსიამოვნებაა, იმიტომ რომ გარკვეულად ალბათ იქ ხელფასებზე რაღაცა ეს აისახა ყველაფერი საერთოდ ქარხნის პროდუქციის თვითღირებულებაზე და ამან გამოიწვია ძალიან დიდი უსიამოვნება. იმას, რასაც მალხაზდოლიძე საუბრობს, ადასტურებს იფქლი დიღომის გენერალური დირექტორიც. ნისან იოსებაშვილის თქმით, ბიზნესი იძულებულია ხარჯები პურის ფასში გაითვალისწინოს. კონსტრუქტორ კაცად არ არის ადგილებს, სულ არის ნიშნები ჩამოკიდებული. ინსტიტუციას რაღაცა შეიძლება თუ არ გაკეთდა, ის რომ გეიწერება, ეს აისახება პურის ფასზე. ჯერმები არის 200-იანი, 100-იანი, 50-იანი, 40-იანები, რა ვიცი, ბევრი. 15000-იან სულ შემოგვევლია, იმათ აქ პირებით 50 მანქანა და ჩვენ რა არის ახლა 200 მანქანა, ჩვენ ავდებათ 30-ზე შემდეგ. მეტი ასოციაციამ დააყენა შრომრომობა, რომ მოხდარ იყო სპეციალური საპარკინგი აქციურცების გამოყოფა სადისტრიბუციო მანქანებისთვის, რაც შეიძლება შეუქმნა იმ ტვირთს, რომელიც წარმოიშობოდა აღნიშნული ჯარიმის ოდენობებიდან. სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის ასოცია ადგილია მხოლოდ გამოყოფილი და ის კრიტიკულად მნიშვნელოვანი 550 წერტილი, რომელზეც საუბრობდით, რომ ყოველდღიურ რეჟიმში კომპანიები ფიზიკურად ვერ ახერხებენ ჯარიმის გამოწევის გარეშე პროდუქციის მიწოდებას. დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პოზიცია: მიდგომა პარკირების ჯარიმების მიმართ შეიცვალოს და შერბილდეს როგორც მერიის, ისე საპატრულო პოლიციის მხრიდან მანამდე, სანამ ქალაქში სადისტრიბუციო მანქანებისთვის საჭირო საპარკინგო სივრცეები არ გაჩნდება. თავის მხრივ მერიაში განმარტავენ, რომ სადისტრიბუციო მანქანებისთვის საპარკინგო ადგილები გამოიყო ყველგან, სადაც კანონით ამის საშუალება არსებობდა. მერიაში განმარტება გაკეთდა ჯარიმებთან დაკავშირებითაც. საპარკინგი ადგილის გამოყოფისთვის ტერიტორიაზე მინიმუმ 3 სავაჭრო ობიექტი უნდა იყოს განთავსებული დიდი ტვირთბრუნვის მოცულობით. შესაბამისად, ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტო მაქსიმალურად გაითვალისწინა ბიზნეს ასოციაციის მოთხოვნები და საპარკინგი ადგილები გამოყო ყველგან, გარდა ტროტუარებისა და გზის სავარი ნაწილებისა, სადაც კანონის გათვალისწინებით ამის საშუალება არსებობდა. რაც შეეხება დაჯერიმების საკითხს, ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელი პირისთვის სამეწარმეო საქმიანობასთან დაკავშირებული საქონლის მიწოდების მიზნით სატრანსპორტო საშუალების პარკირებისთვის სამართალ დარღვევის გამოვლენას ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტო ახორციელებს, მისთვის მინიჭებული უფლება მოსილების ფარგლებში და მუშაობს ერთიან სისტემაში შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად. შესაბამისად, ერთსა და იმავე ადგილას, ერთსა და იმავე კანონდარღვევაზე ჯარიმა იწერება იმ უწყების მიერ, რომლის სისტემამაც სამართალ დარღვევა პირველად დააფიქსირა. მოქალაქეებისთვის ჯარიმების გაუქმება შესაძლებელია მხოლოდ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული შესაბამისი ნორმატიული აქტით. ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს მსგავსი კომპეტენცია არ გააჩნია. დედაქალაქში 550 კრიტიკული წერტილია, სადაც სადისტრიბუციო ბიზნესი საპარკინგი ადგილების გამოყოფას ითხოვს. თუმცა დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ინფორმაციით, ამ ეტაპზე მერიამ სადისტრიბუციო მანქანებისთვის მხოლოდ 120 ადგილი გაითვალისწინა. შესაბამისად, დისტრიბუტორების დიდ ნაწილს მაღაზიების, რესტორნებისა თუ სასტუმროების პროდუქტებით მომარაგება კვლავ დაჯარიმების გზით უწევთ.
ჯანსაღი ყობისა და წონების ქართული ბარის აქვეყნის საზღვრებს გასცდა. კომპანიამ ევროპაში პირველი ფილიალი ჩეხეთში გახსნა. ამის შესახებ BMG-სთან სკას დამფუძნებელმა გიორგი ტალახაძემ ისაუბრა. მისი თქმით, პრაღის ბაზარზე შესვლის გადაწყვეტილება კომპანიამ სხვადასხვა ფაქტორის გათვალისწინებით მიიღო. ის განმარტავს, რომ პირველი ფილიალი უკვე გაიხსნა ქალაქის ცენტრში, მეორე ფილიალი კი ასევე ერთ-ერთ აქტიურ ტურისტულ ქუჩაზე გაიხსნება. გიორგი ტალახაძე ასევე აღნიშნავს, რომ ჩეხური სკა ზუსტად იმ კონცეფციას შეინარჩუნებს, რაც ბარს საქართველოში აქვს. პირველი ფილიალი გახსნა ოსი კვადრიაში. ეს არის ქალაქის ცენტრში, პრაღა, ერჩი, კავკას ძეგლის წინ მდებარე ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ტრაფიკიანი ბიზნეს და რეზიდენს ცენტრი. მეორე ფილიალი კი გაიხსნება კაპროვას სამში, ასევე პრაღა ერჩი, ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ ტურისტულ ქუჩაზე. ამბობს ის. სამაულო გეგმებზე საუბრისას სკას დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ მომდევნო 5 წლის განმავლობაში ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის უფრო მეტი ქვეყნის ათვისება იგეგმება. სკა ჯუს ბარი ქართულ ბაზარზე 2019 წლიდან გამოჩნდა. კომპანიას თბილისსა და ბათუმში 15 ფილიალი აქვს. 2024 წლის 8 თვეში საქართველოში 2 მილიარდი დოლარის ღირებულების 125000 ავტომობილი შემოვიდა, რაც წინა წელთან შედარებით თანხობრივად 11%-ით, რაოდენობრივად კი 20000 ავტომობილით ნაკლებია. ავტომობილების იმპორტის კლების მიუხედავად 8%-ით გაზრდილი ავტომობილის რეექსპორტი და იანვარ-აგვისტოში რამაც 1 მილიარდ 480 მილიონი დოლარი შეადგინა. შესაბამისად იმპორტირებული ავტომობილების 74% საქართველოდან შემდგომ რეექსპორტზე გავიდა. საქსტატის თანახმად საქართველოს ავტომობილების ყველაზე დიდ ნაწილს ამერიკის შეერთებული შტატებიდან ყიდულობს. 2024 წლის 8 თვეში ამერიკის შეერთებული შტატებიდან იმპორტმა 1 მილიარდ 700000 დოლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 18%-ით ნაკლებია. ამასთან ამერიკის შეერთებული შტატებიდან იმპორტირებული ერთი ავტომობილის საშუალო ფასი წელს 12000 დოლარს შეადგენდა. 51%-ით გაიზარდა გერმანიიდან იმპორტირებული ავტომობილების ღირებულება და 336 მილიონი დოლარი შეადგინა. თუ გერმანიიდან იმპორტირებულია 6000-მდე ავტომობილი, ხოლო მათი საშუალო ფასი განსაკუთრებით მაღალია და საშუალოდ 57000 დოლარს შეადგენდა. ზურფასი ლითონების მადნების ექსპორტი 260.9%-ით რეკორდულ მაჩვენებლამდე გაიზარდა. წელს საქართველომ 57.198 ტონა ლითონის მადნების გაყიდვით 147 მილიონ 866000 დოლარის შემოსავალი მიიღო. ამგვარად იანვარ-აგვისტოში უმსხვილესი საექსპორტო საქონლის ჩამონათვალში ზურფასი ლითონის მადნებმა და კონცენტრატებმა 3.5%-იანი წილით მეხუთე ადგილი დაიკავა. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით ზურფასი ლითონის მადნების მთავარი საექსპორტო ბაზარი ჩინეთია, რომელზეც მთლიანი ექსპორტის 82.6% მოდის. ბაზარზე არალეგალური წიგნების დიდი წილია და ეს დიდი დარტყმა გამომცემლობისთვის, ავტორებისთვის და ბიუჯეტისთვის. ამ შესახებ BMG-TV-ს ეთერში გადაცემა რედაქტორში სტუმრობისას არტანუჯისა და ინტელექტის მთავარმა რედაქტორმა ზვიად კვარცხელიამ განაცხადა. მისივე თქმით, საჭიროა კანონმდებლობის შეცვლა, რის ინიციატივაც უკვე არსებობს და საგამომცემლო სფეროში ამასთან დაკავშირებით სრული თანხმობა. მომავალი წლიდან საოჯახო მეღვინეობა ჭონას მარანი წარმოებაშიც ქრიალა ღვინისა და ჭაჭის დამატებას გეგმავს. ამის შესახებ მარნის დამფუძნებელმა მიხელ ჭონაშვილმა BMG-სთან განაცხადა. მისი ინფორმაციით მარნის ვენახები კურდღელაურში, წინანდლის ზონაში და მუკუზანის ზონაშია გაშენებული. რაც ეხება ღვინოს, მეღვინეობაში 6 სახის ღვინო იწარმოება: კერძოდ რქაწითელი, კახური, მწვანე, ქისის, საფერავი და ამჯიშების სეპაჟები. მისივე ცნობით ადგილობრივი ბაზრიდან, კერძოდ ღვინის სპეციალიზებული მაღაზიიდან და რესტორნებიდან მარანს არაერთი შემოთავაზება. შესაბამისად ადგილობრივ ბაზარზე გაფართოება სწორედ ამ ობიექტების დახმარებით მოხდება.